უარდან ეს უყვარდა. და აგერ ჩავაყოლე. ამაზე კარგი რა უნდა ჩააყოლო საფლავში. არა გოგა? რა თქმა უნდა. აბა, გავამართლი მამა და ჭიქა მაიკა. არა. ჭიქა მოვარ ხარ. იქიდან მსაფენი რამე. ნახოთ აბა ხო არ მოძმარდა მამაო. არა მგონია. არა როგორც წინაპარი აკეთებდა. იფ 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 იფ. გერმლად დაატრიალო. გაბო ასე აკეთებდა. სახელითა მამას სულ ამი. დაღმა. ამოვიდა. რის წიაღ დგა? ჭეშმარიტად აღდგა. რის წიაღ დგა? ჭეშმარიტად აღდგა. რის წიაღ დგა? ჭეშმარიტად აღდგა. დაგლოცოთ უფალმა და დაგილოცოთ ყოველი წასულები და ყოველი დანატოვარი. ამინ. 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 გისმინოთ უფალი. დიდება ქრისტეს აღდგომას. დიდება აღვსებას. აღვსება ქვია მეორენაირად ქრისტეს აღდგომას და ყველა წასულნი ელოდებიან უფლის მოსვლას და აღდგომას მის მიერ და ასევე აღვსება იმიტომ ქვია, რომ ჩვენც აგვავსო უფალმა თავისი ამ საოცარი მოლოდინით, რომ როცა უფალი მოვა, თუ ჩვენ ცოცხლები შევესწრებით, ჩვენ შევიცვლებით მომენტალურად ახალი სხეულით, ხოლო მიცვალებულები კი აღდგებიან. აი ამიტომ ჩვენ ვზეიმობთ არა ერთი კაცის აღდგენას, თუნდაც ღმერთკაცისა ისრაელში, არამედ სწორედ იმ ღმერთი კაცის, იესო ქრისტეს მიერ ყველას აღდგომის მოლოდინზე ვართ ორიენტირებული და ამიტომ ვზეიმობთ უფრო მეტად, რომ ქრისტეს აღდგომაში ჩვენი აღდგომაც არის. ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად აღდგა. ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად აღდგა. ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად აღდგა. აგახაროთ უფალმა. ამინ. მეც ასევე ამინ. გისმინოთ. მამაო, ეს რა მაგარი რაღაცაა. პირველად. აბა.